ნასვამი მძღოლი მანქანას ვეღარ დაქოქავს. მთავრობა ავტომობილებში ალკოჰოლური ბლოკირების მოწყობილობების დანერგვას გეგმავს. ინიციატივა საგზაო უსაფრთხოების ეროვნულ სტრატეგიაშია გათვალისწინებული. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საქართველოში ალკოჰოლური თრობა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამომწვევ ფაქტორად რჩება. ამავე ინიციატივით სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის საბავშვო სავარძლების გამოყენება სავალდებულო გახდება. რუსული ავიაკომპანიის Red Wings-ის ბათუმი პერმის რეისი ტექნიკური გაუმართავობის გამო იძულებით ეკატერინბურგში დაეშვა. ინფორმაციას რადიო თავისუფლება ავრცელებს. ეკატერინბურგში დაშვების ზუსტი მიზეზი უცნობია. 12 წლის წინ გაუჩინარებული გურამ დადიანიძის სამძებრო ღონისძიება უამინდობის გამო შეჩერდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის 50-მდე წარმომადგენელი მილეთაში დღეს დილიდან მუშაობდა. ადგილზე იმყოფებოდა დაკარგული არასრულწლოვანის დედაც. ლომის სასალოცავამდე მისასვლელი გზა ყვითელი ლენტებით არის შემოსაზღვრული ტერიტორიაზე მისვლა აკრძალულია. სამძებრო ღონისძიება ამინდის შესაბამისად განახლდება. სირიის სასამართლომ ბაშარ ალ-ასადს კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულებისთვის სიკვდილით დასჯა მიუსაჯა. იგივე უმკაცრესი სასჯელი დაეკისრა მის ბიძაშვილსაც. ბაშარ და მაჰერ ალ-ასადები 2024 წლის დეკემბერში ხელისუფლების დამხობის შემდეგ რუსეთში გაიქცნენ და პოლიტიკური თავშესაფარი მიიღეს. სირიის ახალი ხელისუფლება რუსეთისგან მათ გადაცემას ითხოვს.